პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ ახალი კანონის სრული ამოქმედებიდან თითქმის 2 წელი გავიდა. პირველადი ცვლილებებით აიკრძალა მომხმარებლის თანხმობის გარეშე სარეკლამო შეტყობინებების გაგზავნა, გარკვეული ბიზნესისთვის კი სავალდებულო გახდა პერსონალურ მონაცემთა დაცვის ოფიცრის ინსტიტუტის დანერგვა. ბოლო ცვლილებებით კი, რომელიც მიმდინარე წლის 2 მარტიდან გაუქმდა პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახური, მისი ფუნქციები და უფლება-მოსილებები სახელმწიფო აუდიტის სამსახურს გადაეცა. რა შედეგებია 2 წლის განმავლობაში ბიზნესისთვის კანონში შესული ცვლილებებიდან, რა გამოწვევები რჩება და რა შეიცვალა მარეგულირებელი ორგანოს შეცვლით, ამ საკითხებზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან, ნიკა ასვანოასთან, შპს მონაცემთა დაცვის ოფიცერის დამფუძნებელია დილიდან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, ბატონო ნიკა, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. პერსონალურ მონაცემთა დაცვა განსაკუთრებით თანამედროვე ციფრულ ეპოქაში არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც მოქალაქისთვის, ასევე ბიზნესისთვის, საჯარო უწყებებისთვის და ამის საპასუხოდ სწორედ 2 წლის წინ სრულად ამოქმედდა პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ ახალი კანონი. შევაჯამოთ, მოდით ახლა ეს 2 წლიანი პერიოდი, როგორია შედეგები, რასთან ადაპტაცია გაუჭირდა განსაკუთრებით ბიზნესს, როგორია ცნობიერება სექტორში, რის თქმაც შეგვიძლია 2 წლიან ჭრილში ამაზე ვისაუბროთ. კი ბატონო, პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და მადლობა მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ აქტიურად ინტერესდებით ამ საკითხით. თქვენს აღნიშნეთ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი პრობლემა არის ამ მიმართულებით. ესე ვთქვათ, ძირითადად ამ პრობლემის ნაწილს, ესე ვთქვათ, 2 წლის ნაწილი რო შევაჯამოთ, უფრო ვაწყდებით, ესე ვთქვათ, ბიზნესის კუთხიდან. რატო ეხა ამასაც ავხსნი? პირველი და მნიშვნელოვანი, რაც უნდა ითქვას, არის ის, რომ საზოგადოების ცნობიერება საკმაოდ ამაღლებულია და ამის მაჩვენებელია ის მიმართვიანობა, რომელიც არსებობს მაკონტროლებლის ნაწილში. ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, რომ ბევრი რამ გაკეთდა თვითონ მარეგულირებლის მხრიდან. თქვენ აღნიშნეთ, რომ წინარე პერიოდში ეს იყო პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახური, უკვე აუდიტის სამსახური ახორციელებს ამ ნაწილს. გამოწვევად რჩება ის, რომ ბიზნესი ჯერჯერობით ფეხი ვერ აუწყო ამ, ესე ვთქვათ, ტენდენციებს, სულ სხვა ვითარება მაგალითად სახელმწიფო დაწესებულებებთან მიმართებაში, იქ ესე ვთქვათ, განსაზღვრა პერსონალურ მონაცემთა დაცვის ოფიცრისაც სწორად აბსოლუტურად ხორციელდება, მათ შორის ესე ვთქვათ, ის სტანდარტები, რაც არის ამ კუთხით დანერგილი მათი რეალიზების პროცესი, საკმაოდ აქტიურად და კარგად მიმდინარეობს, თუმცა აი ბიზნესის კუთხით ბევრი ორგანიზაცია დაწესებულება ცდილობს, რომ თავი აარიდოს, ესე ვთქვათ, იმ მოთხოვნებს, რაც არის პერსონალურ მონაცემთა დაცვის ოფიცრის განსაზღვრის ნაწილი. აი, პრაქტიკაში რა შეცდომებს უშვებენ, შეგნებულად თუ შეუგნებლად ამაზე? ძირითადად შეცდომა გამომდინარეობს კვალიფიკაციის ნაკლებობიდან გამომდინარე, იმიტომ რომ რატომღაც ბიზნესი ცდილობს, რომ აი ესე ვთქვათ, მცირე დანახარჯებით შეასრულოს საკანონმდებლო მოთხოვნები. ეს არის ყველაზე დიდი გამოწვევა, რასაც ესე ვთქვათ, ჩვენ ვაწყდებით. თქვენ როგორც ახსენეთ, მე წარმოვადგენ ორგანიზაციას, რომელიც საქართველოში ოპერირებს და მათ შორის საერთაშორისო ბაზარზეც და ის სტანდარტების მიდგომები სახელმწიფოს მხრიდან, რაც არსებობს, სრულად აკმაყოფილებს ევროპულ სტანდარტებს. სრულად გამჭვირვალე არის, ყველა მიცის, ესე ვთქვათ, თამაშის წესები, მკაფიოდ არის განსაზღვრული, ესე ვთქვათ, საკანონმდებლო დონეზე და მათ შორის იმ გაიდლაინები და პროტოკოლებით, რომელსაც ისინი, ესე ვთქვათ, გვთავაზობენ, თუმცა როგორც აღვნიშნე, ბიზნესის ნაწილში არის გამოწვევა იმ კუთხით, რომ კვალიფიციური კადრების, ესე ვთქვათ, მოზიდვა არ ხდება ამ მიმართულებით, უფრო მცირე დანახარჯებით ცდილობენ ორგანიზაციები, ესე ვთქვათ, დააკმაყოფილონ, ესე ვთქვათ, ის მოთხოვნები, რაც არის კანონმდებლობით გათვალისწინებული და ბუნებრივია, რომ ეს კვალიფიკაციის ნაკლებობა არსებობს ორგანიზაციაში ამ მიმართულებით, იქ უკვე უამრავ პრობლემას ვაწყდებით, ხომ? იმიტომ რომ ეს პერსონალურ მონაცემები საკმაოდ სპეციფიკურია, საჭიროებს სპეციფიკურ ცოდნას, მათ შორის გამოცდილებას და კომპლექსურად მე უამრავ, ესე ვთქვათ, შედეგებს ნეგატიურს ვაწყდებით. კი ბატონო, ნიკა, თქვენ ახსენეთ, რომ ცნობიერების დონე მნიშვნელოვნად არის ამაღლებული მომხმარებლების ნაწილში. კი ბატონო. მომხმარებელთა დაცულობის ხარისხი ამ 2 წლიან პერიოდში რამდენად არის გაზრდილი? გასაგებია, რომ გამოწვევები არსებობს და ახსენეთ ასე, რომ მიმართვიანობა, საჩივრები არის საკმაოდ ხშირი. ამ მიმართულებითაც რას გვეჩვენებს სტატისტიკა?
კი ბატონო, ცალსახად უნდა ითქვას, რომ საზოგადოებაში ესე ვთქვათ, ცნობიერების ნაწილი საკმაოდ ამაღლებულია და ამის ინდიკატორი ყოველთვის არის საჩივრების ოდენობა, იმიტომ რომ როცა ადამიანმა იცის, რომ თავის უფლებების რეალიზება როგორ შეუძლია და როგორ დაიცვას, ეს ბუნებრივია, რომ ცნობიერების ნაწილთან ძალიან ესე ვთქვათ აქტიურ ბმაშია. სტატისტიკურად, როგორც ესე ვთქვათ, სამსახური პერიოდულად აქვეყნებს, საკმაოდ მზარდია მიმართვიანობა და ეს მიმართვიანობის კონტექსტი ბუნებრივია არ აძლევს არც სამსახურს მოდუნების საშუალებას ამ კუთხით. ვინაიდან რადგანაც ჯარიმების ოდენობა საკმაოდ დიდია, ეს არის ერთი ადმინისტრაციული წარმოების ფარგლებში 20,000 ლარი და თუ რამდენიმე ადმინისტრაციული წარმოება მიმდინარეობს, აქ უკვე შეკრებითობის პრინციპი გამოიყენება და ზედაზღვარი უკვე აღარ არის. შესაბამისად, ფაქტორი იმისა და შიში იმისა, რომ შესაძლოა ორგანიზაცია დაჯარიმდეს, საკმაოდ კარგად მუშაობს. უამრავი ორგანიზაცია დაჯარიმებულა სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის თქვენ ახსენეთ, მათ შორის SMS-ები, ანუ პირდაპირ მარკეტინგის ნაწილი, ეს ყველაზე ესე ვთქვათ აქტიური ნაწილი იყო, თუმცა ამ კონტექსტში არა მხოლოდ მას შორის გასათვალისწინებელია ვიდეო მონიტორინგის პროცესი და სხვადასხვა პროცესები, რომელიც ორგანიზაციაში ბუნებრივია მიმდინარეობს და აი ამ კონტექსტშიც ვინაიდან ვიცით, რომ საჯარიმო სანქციები საკმაოდ ბევრჯერ იყო გამოყენებული და მოგეხსენებათ, თუმცა ორგანიზაცია ჯარიმდება, ქვეყანა იმდენად პატარა არის, რომ ინფორმაცია ძალიან მარტივად ვრცელდება და ეს გარკვეულ შიშის ფაქტორს ნერგავს ორგანიზაციებში. თუმცა მიუხედავად აი ამ ფაქტორისა, აი ის ნაწილი, რაც არის გამოწვევა, რომ კვალიფიციური კადრების მოზიდვა არ ხდება ორგანიზაციებში, ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა, რაც შეგვიძლია ვთქვათ 2 წლის, ესე ვთქვათ, გადასახადები. კი ბატონო, სწორედ ამ თემაზე მინდა გითხოთ პერსონალურ მონაცემთა დაცვის ოფიცრის ყოლის ვალდებულება გარკვეულ ბიზნესებს აქვთ. და დგას ასევე კვალიფიციური კადრების ნაკლებობა. საინტერესოა, ინტერესი ამ პროფესიისადმი რამდენად არის გაზრდილი, ასევე შესაძლებლობები ამ პროფესიის დაუფლების საინტერესოა რამდენად არის და რამდენად მაღალანაზღაურებადია ეს საქმე. კი ბატონო. ნუ ანაზღაურებაც დამეთანხმებით რომ კვალიფიკაციასთან პირდაპირ ბმაში არის და მათ შორის მნიშვნელოვანია ის ფაქტორიც რომ ერთ ადამიანს შეუძლია რამოდენიმე ორგანიზაციას ესე ვთქვათ მოიმსახუროს თუნდაც და ეს ჯამურად შესაძლებელია საკმაოდ სოლიდურ ანაზღაურებასთან იყოს ესე ვთქვათ დაკავშირებული. რაც შეეხება ესე ვთქვათ მოთხოვნას ამ პროფესიის მიმართ საკმაოდ მოთხოვნადია მათ შორის მე ხა უნივერსიტეტში ვასწავლე რამდენიმე უნივერსიტეტში და იქ ერთ-ერთი მიმართულება არის პერსონალურ დაცვის ესე ვთქვათ ნაწილი, სადაც სტუდენტები საკმაოდ აქტიურად ეუფლებიან ამ მიმართულებას და ინტერესი ამ მიმართულების საკმაოდ დიდია. მათ შორის სტუდენტების მხრიდან, მათ შორის არიან ადამიანები, რომლებიც ცდილობენ კვალიფიკაციის შეცვლას და შესაბამისად დასაქმებას. ინტერესი საკმაოდ დიდია, მომზადების ნაწილი შესაძლებელია, თუმცა კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ იმდენად ნიუანსურია ეს პერსონალ მონაცემების ოფიცრის ესე ვთქვათ საქმიანობა, რომ გარკვეულ სახის პრაქტიკასაც მოითხოვს. გასაგებია და კვალიფიკაცია ალბათ პრაქტიკის კვალდაკვალ ამაღლდება რაღაც პერიოდის შემდეგ და ბოლოს ცვლილებას შევეხოთ. ახლა პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახური გაუქმდა და ეს ფუნქცია მოვალეობები აუდიტის სამსახურში გადავიდა. რატომ დადგა ამ ცვლილების საჭიროება და როგორ ფასდება? რამდენად დადებითი ეფექტის მომტანი იქნება, ვთქვათ, მოკლედ და გრძელვადიან პერიოდში ეს ცვლილება? კი ბატონო, ნუ პირველ რიგში წინა სამსახურს ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრათ, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი შრომა გასწიეს, აი ცნობიერებაზე რომ საუბრობდით, ფაქტობრივად ამ ორ ესე ვთქვათ დაწესებულების ორგანიზაციის მიერ იქნა ეს ყველაფერი განხორციელებული, შემდეგ ესტაბეტა უკვე გადაეცა აუდიტის სამსახურს, რომელიც საკონსტიტუციო ორგანოს წარმოადგენს და საკმაოდ დიდი რეპუტაციით სარგებლობს, ვცვლით რომ გადასვლა ეს არ არის ნეგატიური ან უკან გადადგმული ნაბიჯი, პირიქით საკმაოდ გააძლიერა ორგანიზაცია, ვიცით რომ თანამშრომლების უმეტესობა ესე ვთქვათ გადავიდა აუდიტის სამსახურში და საკმაოდ აქტიურად აგრძელებენ იმ საქმიანობას, რაც იყო თავის დროზე ესე ვთქვათ დაწყებული პერსონალ მონაცემთა დაცვის სტანდარტების უზრუნველყოფა. ზედამხედველობის ხარისხი, ბიზნესთან კომუნიკაცია ამ ჭრილში გვექნება უკეთესი შედეგები. დიდი ხანი არ არის რაც ესე ვთქვათ ეს ცვლილება განხორციელდა, შესაბამისად ჩვენ
ჩვენც და ზოგადად ამ მიმართულებასაც მოლოდინი გვაქვს, რომ უფრო აქტიურად ჩაერთვება აუდიტის სამსახური, თუმცა ის რომ მიმდინარეობს შემოწმებების პროცესი, ის რომ საჯარიმო სანქციების გამოყენება კვლავ ხორციელდება და ასე შემდეგ, ეს ცალსახად შეგვიძლია რომ დავადასტუროთ. დანარჩენი ეხლა უკვე დროის ფაქტორია, იმიტომ რომ ეს გადაცემის, გადაბარგების პროცესი მოგეხსენებათ არ არის მარტივი, როდესაც ესე ვთქვათ, ერთი ინსტიტუცია მეორე ინსტიტუციას ერწყმის და შესაბამისად. რას ცვლის მოქალაქეებისთვის პრაქტიკაში ეს მოცემულობა, რომ გითხრათ და ასევე ბოლოს მოკლედ შევაჯამოთ საჭიროებები, რაც ახლა დღის წესრიგში ყველაზე მწვავედ დგას იმისაც, რომ პერსონალური მონაცემები ჩვენს ქვეყანაში იყოს მეტად დაცული. კი ბატონო, საზოგადოების და ზოგადად ჩემი მოლოდინიც არის, რომ აუდიტის სამსახური თავისი ესე ვთქვათ, ორგანიზაციის ისტორიულ მეხსიერებიდან გამომდინარე საკმაოდ მძლავრი ორგანიზაცია იყო ყოველთვის. მოლოდინი გვაქვს, რომ კონტროლის მექანიზმები უფრო გაძლიერდება და შესაბამისად უფრო მოცულობითი იქნება და არ იქნება მაგალითად რაღაც ოდენობრივი შეზღუდვები, იმიტომ რომ წინა სამსახურს ბუნებრივი რესურსები უფრო მწირი ქონდა ვიდრე აუდიტის სამსახურს, რაც შეეხება გამოწვევებს, გამოწვევები კიდევ და კიდევ რჩება ის და გავმეორდები, რომ ბიზნესი, რომელიც ოპერირებს ჩვენს ქვეყანაში სხვადასხვა მიმართულებით, ეს იქნება მცირე თუ დიდი ბიზნესი, ცდილობს მარტივად გავიდეს ფონდს და ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა, იმიტომ რომ რეალურად ადგილზე არ არის კვალიფიციური კადრები, რომლებიც უზრუნველყოფენ პერსონალურ მონაცემთა დაცვის სტანდარტებს. რეალურად ეს არის. სახელმწიფოს მხრიდან ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ და კიდევ ერთხელ ვახსენო, რომ ყველა სტანდარტი მაქსიმალურად არის უზრუნველყოფილი და ესე ვთქვათ, ხელშეწყობა საკმაოდ დიდია ამ მიმართულებით და კონტროლიც დიდია. აი ბიზნესის კუთხით ნიკა, ასევე საინტერესოა, რომელია ის იდენტიფიცირებული სექტორები, რომელიც ყველაზე მეტად რისკის შემცველი. კი ბატონო, ზოგადად სტატისტიკას თავიდან რო ვადევნებდით, თვალყურს ბუნებრივია სამედიცინო სფერო გამოირჩეოდა, მათ შორის იყო არასრულწლოვნების ნაწილში ეს არის სკოლები, როგორც საჯარო, ასევე კერძო სკოლები, სადაც უამრავი, ესე ვთქვათ, პერსონალურ მონაცემების დარღვევა ხორციელდება და ბუნებრივია დღესაც ამ ეტაპზეც ყველაზე დიდი გამოწვევები მაინც რჩება სასკოლო სისტემა, როგორც კერძო, ასევე საჯარო მიმართულებით. და პერსონალურ მონაცემთა ოფიცრის ფორმალურად დანიშვნის შემთხვევები რამდენად ფიქსირდება და ასევე თქვენ ახსენეთ, რომ როდესაც შემოსავალზე გკითხეთ მსგავსი ტიპის დასაქმების, რამდენიმე ვთქვათ ადგილზე შეუძლია ერთი და იგივე ადამიანის დასაქმება. ხომ ესეა? ეს რამდენად მიღებული პრაქტიკაა დასავლეთში და ვთქვათ აი შესრულებული საქმის ხარისხზე ხომ არა ისახება? რა თქმა უნდა, ხარისხზე აუცილებლად აისახება, უბრალოდ გასათვალისწინებელია ევროპული პრაქტიკა, რომელიც ყველაზე აქტუალურია და რომელსაც მე და ჩვენი ორგანიზაცია მივყვებით, ძირითადად ეს არის, როდესაც კომპანიით ხდება მომსახურება, აუთსორს მომსახურება. ამ შემთხვევაში ბევრი, ესე ვთქვათ, სხვადასხვა მიმართულების ცოდნა არის კონსოლიდირებული ერთ ორგანიზაციაში და მომსახურების გაწევა, ესე ვთქვათ, უფრო მარტივი არის და მოცულობითი არის, ბუნებრივი. რაც შეეხება იმ ნაწილს, რომ ესე ვთქვათ, რა შეიძლება რომ სამომავლოდ ესე ვთქვათ ამ კუთხით გაკეთდეს, ეს საკმაოდ მნიშვნელოვანია, რომ პროფესიული გადამზადების პროცესი უფრო აქტიური იყოს და სახელმწიფო მეტი ყურადღება დაუთმოს აი სასკოლო მიმართულებას. მეტი აქტუალიზაცია ამ საკითხის ალბათ. კი ბატონო, და აქ ჩართულობა მათ შორის განათლების სამინისტროსი, სკოლების, ესე ვთქვათ, ადმინისტრაციის საკმაოდ მნიშვნელოვანია, ყველაზე დიდი პრობლემები მაინც აკვარწყლებს. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის, დაგემშვიდობებით. ნიკა ასვანოა, შეპასი მონაცემთა დაცვის ოფიცერის დამფუძნებელი და დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი და ვსაუბრობდით პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ.